მოგესალმებით, მე გახლავართ ზურაბ ცვიტინიძე, ილიას უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი. ჩვენი ლექციის თემა იქნება ძველი აღმოსავლეთის არქეოლოგია. ძველი აღმოსავლეთი, ანუ ჩვენს მიერ განსახილველი ტერიტორია, მოიცავს თანამედროვე ქვეყნების, თურქეთის, სირია-პალესტინის, ეგვიპტის, ერაყის, ირანის, ავღანეთის ტერიტორიებს. დედამიწის ამ ნაწილს მცირე აზიასა და წინა აზიასაც უწოდებენ. არქეოლოგიურ ლიტერატურაში გავრცელებულია აგრეთვე ტერმინი ნაყოფიერი ნახევარმთვარე, რომელიც მოიცავს დიდი მდინარეების ტიგროსისა და ევფრატის ეგრეთ წოდებულ შუა მდინარეთს, ანუ მესოპოტამიას. სწორედ ამ ადგილებს უწოდებენ ეგრეთ წოდებულ კაცობრიობის აკვანს, რადგანაც სწორედ ამ ადგილებში წარმოიშვა და განვითარდა ისეთი ცივილიზაციები, როგორიც იყო შუმერი, ელამი, აქადი, ხურიტული სამეფოები, ბაბილონი, ხეთების იმპერია, ქანაანი, ასურეთის იმპერია, ურარტუ, აქემენიდთა იმპერია, რომელსაც თითქმის მთელი წინა აზია ჰქონდა მოცული. ჩვენ შევეცდებით ნაწილ-ნაწილ განვიხილოთ ამ ცივილიზაციების წარმოშობის გზები, მათი განვითარების ისტორია, გავადევნოთ თვალი სხვადასხვა არქეოლოგიურ ძეგლებს და პირველ რიგში ჩვენ უნდა განვიხილოთ ის ტერიტორია, სადაც კაცობრიობის ყველაზე უძველესი ცივილიზაცია, შუმერული ცივილიზაცია წარმოიშვა. ამ აეროფოტოზე თქვენ ხედავთ სპარსეთის ყურის მიმდებარე ტერიტორიას, რომელიც ნაყოფიერად ირწყვება ტიგროსისა და ევფრატის წყლებით. სწორედ აქ ვითარდებოდა შუმერული ცივილიზაცია. მეცნიერულად უკვე დამტკიცებულია, რომ სპარსეთის ყურე იმ პერიოდისთვის ასე არ გამოიყურებოდა და ის უფრო ბევრად ღრმად იჭრებოდა კონტინენტში. შემდეგ დროთა განმავლობაში ტიგროსისა და ევფრატის მიერ ჩამოტანილმა ნაშალმა მასალამ შეავსო ეს ყურე და ჩვენ ახლა გვაქვს ზუსტად ის სურათი, რასაც ახლა ვხედავთ. სწორედ მაშინდელი ქალაქ-სახელმწიფოების მდებარეობაც ზუსტად იმეორებს სპარსეთის ყურის მაშინდელ მოხაზულობას.